დღეს იქნება Minecraft News. ზომბები დადიან გარეთ. საქართველოს გაუჭირდა თავის ქვეყანის ბოლომდე გაკეთება და სასომხეთთან და საქართველოსთან საზღვარი ბოლომდე უკვე გაკეთდა და რუსეთთან საზღვარები საერთოდ დაკეტილია. რუსეთში იმათ შეუძლია წავიდნენ, ვისაც მარტო ოჯახის ნახვას შეუძლიათ. ან და ვისიც შეუძლიათ მარტო წავიდნენ. მოდით ეხლა ვნახოთ რა ხდება. მოდი ჩვენ სტუდიაში გვაჩვენეთ ჩვენ, იმიტომ ეს ჩვენი პირველი ახალი ამბებია. ამიტომ ჩვენ უნდა წავიდეთ. всё, მოდით, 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 მოდით. всё, ეს არის ჩვენი კამერი. მოდი, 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 მოდი. სად წავედი მე? რა, მოდი, ჩვენთან მოდი, სად წახვედი? აი, დათო, გაჩე, გაჩე, გაჩე. გაჩე, ჩვენ ოპერატორს დათო ქვია, მოდი. მოდი. მოდი, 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 მოდი. მოდი, აი აქ. აი მოვედით ამ. აი ეს არის საზღვარი სასომხეთი და საქართველო. აქ წერია რაღაცეები, რომელიც გააკეთეს ურძელებმა. ნუ ურძელებმა არა, ნორმალური ადამიანებმა, არა რუსეთი და ასეთი. ინსპექცია, აქ არის ინსპექცია, რომელიც, ოი, ინსპექცია არა აქ. აქ შევიდნენ, წავიდნენ, გავიდნენ მანქანით. მოდი, მოდი შევიდეთ თვითონ საქართველოში. უი, ბოდიშით ოპერატორ. ხო, კაი, ეს Minecraft საქართველოა. აი, თუ გინდათ მოდით ნახეთ. აი, ეს არის Minecraft-ი. აი, მოდით აჩვენეთ ოპერატორ. ოპერატორ, აი ეს არის იესუსი ქრისტოსის პამიტნიკი, ესე ვთქვათ. ეს არის ძაღლები, საქართველოს პოლიციის ძაღლები. ისინი ისინი ძალიან ჭკვანები არიან. აქ არის აი საქართველო და ევროკავშირის დროშა. აჩვენეთ აი. და აქ არის სახლები, აი, всё. საქართველოში მარტო დადიან ჟიგულები, ეს Minecraft საქართველოა და აქ არის ჰოტელი, მოდით. ნახოთ ჰოტელი, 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 მოდი, მოდი. ეგრე მალე არიან, თორე და კარები რატომ დაკეტე? დაკე კარგა. მოდი. მოდით ოპერატორ, აი ოპერატორ. მოდით, მოდით. მოდით, ეს ხო რეპორტაჟია. ქართული ოცნებამ ეს ყველაფერი გააკეთა. то есть, მაგრამ ოპოზიციამ გააკეთა. აი აქ შეგიძლიათ თქვენ დაისვენოთ, აქ შეგიძლიათ თქვენ უყუროთ. აქ არის საზღვრები, საზღვრები. აი იქ არის რუსეთი უკვე. მაგრამ საქართველოს საზღვრები კიდევ არიან აი ეგეთი რა, იქ, აი უკვე რუსეთია, აი ეს. აი ესაც ჩვენია, მაგრამ საზღვარი გავაკეთეთ რუსეთის დანიშნულების გამო. აი გადმოვარდეთ ოპერატორ. კი, გადმოვარდე. არა, არა, გამოვარდე. მოდით ეხლა კიდევ ზევით ავიდეთ. აქ არის იქ ბასეინი. ან აუზი, მოდი ვთქვათ. აქ შეგიძლიათ დაარეგულიროთ. აი დაჯდებით, შეგიძლიათ დაისვენოთ ხუთი წუთი. და ერთი დღე აქ არის 346 ლარი. ოპერატორ. ძალიან მაგარი წყალი იყო, ხო? კი. ჰა, ჰა. მოდი, წავედით, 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 წავედით. მოდით ახლა წავიდეთ მინუს პირველ, როგორ ვთქვათ, ეტაჟებზე, ეტაჟებზე კი არა. სართულებზე. ხა, სართულებზე, მინუს პირველ სართულებზე. აი ეს არის ძირითადად სომხური კომპანია რა, ჩვენი კომპანია, ვინც დაარსა. იქ იდგია. იქ აუ! ტელეკომპანია ჯორჯია. ქვია. ერთ წუთით ოპერატორ, მომედი ჯერ პირველი მე გავიდე. ოპერატორ, ოპერატორ. всё, მოდი, ჩვენ, მე პირველი უნდა ჩავიდე ოპერატორ, ჩემზე მალე არ წახვალ. მოდი. მოდი. აქ სასტუმროა, ნუ სასტუმრო კი არა და შეგიძლიათ შეჭამოთ, არ ვიცი, ისადილოთ, ისაუზმოთ. ყველაფერი ლამაზადაა და დეკორატიული. აქ არის ნომრები. მოდით ვნახოთ ერთ-ერთი ნომერი. აი, ეს არის ნუ ჩვეულებრივი ნორმალური ნომერი. მოდით წავიდეთ.. მოდით დაბლა ჩავედეთ. აქ ჩადიხართ და აღმოჩნდებით ბუნკერში, მაგრამ აქაც კიდევ არის საქართველოს ლიანდაგები და ანუ საქართველოს მეტრო. ჩვენ უნდა ჩახვიდეთ ჰოტელში და თქვენ კიდევ ერთხელ დაინახავთ საქართველოს მეტრო. თუ გინდათ რომ ფეხით წავიდეთ, აი პირველი მატარებლით მოახლოვდა და გავიდა უკვე სანამ ჩვენ ხიდზე ვიყავით. აქ შეგიძლიათ გახვიდეთ ამავე სადგურზე. ეს სადგური ძალიან ახლოსაა. აი. ჩვენ უკვე ვართ რუსეთში. მაგრამ რუსეთში არაფერი არ არის. არაფერი არ არის, ეს მარტო. ჩვენ არც პასპორტი არ გვსხოვეს. მოდით. მოდით ჩავედით ოპერატორ. და მელოდე. ეხლა ჩვენ უნდა უკვე ვიაროთ, რა თქმა უნდა. თქვენ უკვე გაიგეთ. გიორგი, ლიანდაგის ისა არა მოქვს. ოპა, კარგი, ოი, გაიცა, კაი, მოდით ფეხით ვიაროთ. იმიტომ რომ ჩვენ დღეს არც ერთი მატარებელი არ გაცის, იყო ბოლო მატარებელი. როგორც მახსოვს. კაი, ჯობია გარეთ არ გავიდეთ, იმიტომ რომ იქ შეიძლება ზომბები დახვდნენ. აი, მოდით წავედით, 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 წავედით. მოდი ოპერატორ. იდით, მოდით, მოდით, მოდით. სად? უი, სად წავედით? ესე უკან წავედით. მოდით ოპერატორ, მოდით, მოდით. აქ შიმშილით უნდა იარო. მალეთ, მოდით, ზომბები არიან. ტროტუარზე გადადით, დავაი. სად მირბიხარ? მოდი, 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 მოდი. შევირო, სად მირბიხარ? მე ვირიარ. კარგი, მოდით ეხლა ვნახოთ სხვა თქვენ უკვე გაიგეთ. ოთახი? ხო, არა, ოთახები არა, ეხლა მოდით გავიდეთ და კიდევ ვნახოთ. რა არის თბილისში? აქ მანქანები გასაკეთებელია და ყველაზე ძვირფასი ბლოკი. მოდით რა ჩვენ ოპერატორ, მოდი აქ გადმოდით. ოღონდ არ ხელი არ მიადოთ, კაი? აჰა, კაი, მოდით, მოდით ოპერატორ, ჩვენ გვაჩვენეთ, მოდი. აი აქ არის ჩვეულებრივი ტროტუარები. აქ კიდევ გადის ავტომაგისტრალი. ეს. მოდით, მოდით გავიკატოთ მანქანაზე. სადა გაქვს შენ რომ მანქანა? ჩვენ მანქანა გვაქვს. მოდით. აბა სად დააყენე? ტელეკომპანიას მანქანა. აქ უკრაინის დროშა არის. ეხლა ჩვენ უნდა წავიდეთ პარკინგში. მოდით გავიაროთ ეს ულამაზესი გვირაბი. და აი აქვე არის პარკინგი. დაგიჯდე? დაჯექით. შენ ჯერ დაჯექი. მოდი დაჯექი. всё, დაგიჯექი. всё, ოპერატორ, მე მაჩვენებთ, მე მაჩვენებთ, უყურებთ მე როგორ ისე მოდით, აბა. ნახეთ რა კარგად ვატარებთ, ეს კიდევ ჩვენი ოპერატორის მანქანა. ოპერატორ აჩვენეთ ჩვენი თქვენი მანქანა. აი. აი ეს ლურჯია, всё, მოდი ახლა თქვენ მე ძალიან დიდი ავტომაგისტრალია, რომელიც ჩვენ მიგვიყვანს სომხეთის საზღვართან, სომხეთ საქართველოს საზღვართან. და მოდით უკვე აქ სადღაც გავჩერდეთ. პარკინგი სპეციალურად იყო, მაგრამ ჩვენ პარკინგს სადღაც სხვაგან ვეძებნით. აქ მანქანები ძირითადად არ დადიან, ამიტომ აი აქ გავაჩეროთ ვიაროთ თამაშობთ ამ და გადავიდეთ, მაგრამ უკვე საღამოა, ამიტომ რომ გადმოვიდეთ. ხო და რა ვქნათ? იცით რა ვქნათ? რა? ჩვენი შოუ უკვე მორჩა. შემდეგ შოუში დაგველოდეთ. კარგით. კარგად! всё, მოდი გათიშეთ..